გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. კეთილი იყოს თქვენ მოგზანება. დღეს ესე იგი ჩვენ გერმანულში უნდა ვისწავლოთ ამინდი, ანუ დასვეთა. გერმანულად ამინდეს არის დასვეთა და ჩვენს დღევანდელ გაკვეთილსაც ჰქვია დასვეთა, ანუ ამინდი. პირველ რიგში მოდით ვისწავლოთ თუ როგორ იქნება გერმანულად როგორი ამინდია. როგორი ამინდია ეს გერმანულად არის ვი ისტ დასვეთა. ვი ისტ დასვეთა, ანუ როგორი ამინდია, ვი ის ნიშნავს როგორია და სვეთა ამინდი. წვიმს გერმანულად ეს არის ესრეგნეთ. ესრეგნეთ, ანუ წვიმს. მზე ანათებს, ეს იქნება დი ზონა შაინტ. დი ზონა შაინტ, მზე ანათებს. თოვს, ეს იქნება ეს შნაით. ეს შნაით, თოვს. თბილა, იქნება ეს ის ვამ. Es ist warm, ანუ თბილა. ცივა იქნება es ist kalt. Es ist kalt, ცივა და გვაქვს კიდევ ქარიანი ამინდია, მოღრუბლული ამინდია. ქარიანი ამინდია ეს იქნება es ist windig. Es ist windig და მოღრუბლულია იქნება es ist bewölkt. Es ist bewölkt. ესე იგი თავიდან მოდით კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. წვიმს ეს არის ეს რეგნეთ. ეს რეგნეთ წვიმს. მზე ანათებს. Die Sonne scheint. Die Sonne scheint. მზე ანათებს. თბილა. Es ist warm. Es ist warm. ცივა. Es ist kalt. Es ist kalt. თოვს. Es schneit. Es schneit. ქარიანი ამინდია იქნება es ist windig. Es ist windig და მოღრუბლული ამინდია იქნება es ist bewölkt. Es ist bewölkt. ნახეთ, ესე იგი წერან ჩვენ ვთქვით გერმანულად როგორი ამინდია, ეს არის wie ist das Wetter. Wie ist das Wetter. კარგი ამინდია იქნება gut. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ სიტყვა schön. Gut. Anschön, რომელიც კიდაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ესე იგი wie ist das Wetter, როგორი ამინდია? Gut. Schön. ცუდია, ცუდი ამინდია, ცუდი გერმანულად ეს არის schlecht. Schlecht. ან არც ისე კარგი ამინდია იქნება nicht so gut. Nicht so gut, ახაც gut ამის ნაცვლად შეგვიძლია გამოვიყენოთ სიტყვა schön და ვთქვათ nicht so schön. Nicht so schön. ესე იგი ნახეთ. Wie ist das Wetter? Როგორი ამინდია? Gut, კარგი. ასევე schön, ანუ კარგი. Schlecht, ცუდი. Nicht so gut, an nicht so schön, არც ისე კარგი. მოდით ახლა ამ წინადადებაში გამოვიყენოთ ასევე ადგილი. მაგალითად, როგორი ამინდია თბილისში იქნება? Wie ist das Wetter in Tbilisi? Wie ist das Wetter in Tbilisi? როგორი ამინდია თბილისში? An wie ist das Wetter in Berlin? როგორი ამინდია ბერლინში? Gut. Die Sonne scheint. Კარგი. მზე ანათებს. ახლა კი მოდით გადავიდეთ და ვისწავლოთ მხარეები. ნახეთ, ჩრდილოეთი გერმანულად ეს არის der Norden. Der Norden, ჩრდილოეთი. სამხრეთი ეს არის der Süden. Der Süden, ანუ სამხრეთი. აღმოსავლეთი ეს არის der Osten. Der Osten და დასავლეთი ეს არის der Westen. Der Westen, ესე იგი der Norden, ჩრდილოეთი, der Süden, სამხრეთი, der Osten, აღმოსავლეთი, der Westen, ანუ დასავლეთი. ჩრდილოეთით, ჩრდილოეთში, ამ შემთხვევაში აი მხარეების წინ, ანუ Norden, Süden, Osten, Westen, ამ სიტყვების წინ გამოიყენება წინდებული იმ და მაგალითად ჩრდილოეთით ან ჩრდილოეთში გერმანულად იქნება იმ ნორდენ. სამხრეთით იქნება იმ ზუდენ. აღმოსავლეთით იქნება იმ ოსტენ. დასავლეთით ეს იქნება იმ ვესტენ. ესე იგი იმ ნორდენ, იმ ზუდენ, იმ ოსტენ, იმ ვესტენ. შემდეგი რაც დღეს უნდა ვისწავლოთ, ეს არის წელიწადის დროები. ესე იგი გერმანულად გაზაფხული ეს არის der Frühling.
der Frühling, ano kazapkhuli. Zapkhuli es aris der Sommer. Der Sommer. Shemotkoma es aris der Herbst. Der Herbst. Da Zamtari es aris der Winter. Der Winter. Ese igi der Frühling, kazapkhuli. Der Sommer, zapkhuli. Der Herbst, shemotkoma. Der Winter, zamtari. Ახლა ნახეთ, როდესაც ვამბობთ გაზაფხულზე, ზაფხულში. ამ შემთხვევაში წელიწადის დროების წინ, ანუ Frühling, Sommer, Herbst, Winter, ამ სიტყვების წინ გამოიყენება წინდებული იმ. მაგალითად, გაზაფხულზე იქნება იმ Frühling. Im Frühling. ზაფხულში იქნება იმ Sommer. Im Sommer. შემოდგომაზე იქნება იმ Herbst, იმ Herbst, და ზამთარში იქნება იმ Winter. ესე იგი იმ Frühling, იმ Sommer, იმ Herbst, იმ Winter. კიდევ ერთხელ მოდით გავიმეოროთ დღევანდელი სიტყვები. ესე იგი გერმანულად ამინდი ეს არის das Wetter, das Wetter ამინდი. როგორი ამინდია? ეს იქნება wie ist das Wetter? Wie ist das Wetter? Zwims, es regnet. Mzeanateps, die Sonne scheint. Kariani amindia, es ist windig. Mogrubluli amindia, es ist bewölkt. Tbila, es ist warm. Tziva, es ist kalt. Da tovs, es schneit. Rogori amindia magaltat Tbilisi, იქნება wie ist das Wetter in Tbilisi? An wie ist das Wetter in Berlin? Როგორი ამინდია ბერლინში? როდესაც ვამბობთ კარგი, შეგვიძლია გამოვიყენოთ სიტყვები gut, an schön. როდესაც ვამბობთ ცუდი, უნდა გამოვიყენოთ სიტყვა schlecht. Და არც ესე კარგი, ამ შემთხვევაში გამოიყენება სიტყვები nicht so gut, an nicht so schön.